ხელისუფლება რო აგონიაშია, ეს ჩვენთვის ახალი არ არის. უკვე კაი ხანია ჩანს, რომ ხელისუფლება რამ მდგომარეობაშია და აგონიაში და ფსიქოში როა გადავარდნილი. მაგრამ სრულიად გადააჭარბა ყველანაირი მოლოდინის იმ ვითარებამ, რაც დღეს შეიქმნა ზუგდიდში და ზოგადად რა მდგომარეობაშიც ისინი აყენებენ პოლიტიკურ პარტიებს და მის აქტივისტებს და წევრებს და თუნდაც ჩვეულებრივ მოქალაქეებს. პოლიტიკური პარტიის წევრებმა, მათ შორის სპირიტული პარტიის, თავისუფალი დემოკრატების და ასე შემდეგ მიიღეს ეგრეთ წოდებული საქართველოს კონტროლის პარტია და ეგრეთ წოდებული რაღაცა დაუთარიღებელი და ესეთი უწყება, სადაც ადამიანებს იბარებენ კონტროლის პალატაში რაიმე სახის ახსნა-განმარტების მისაცემად. თუმცა მე არ შემიძლია თქვენ გითხრათ, რა სახის ახსნა-განმარტება ეს შეიძლება იყოს, იმიტომ რომ თუ ადამიანი სამართალდამუღებია, მას აუცილებლად უნდა წარადგინოს სამართალდამუღების თქმი და აქ მითითებული მუხლის შესაბამისად, როგორც არის 252 მუხლი, მერე უნდა მოეთხოვოს მას ახსნა-განმარტება. ახსნა-განმარტებას პირდაპირ იბარებენ ადამიანებს, რაღაც პოლიტიკური სუბიექტების მოჩვენილი ფაქტმაგზური გარიგების გზით დაფინანსების ფაქტზე. ანუ სხვა რაღაც ფაქტზე, თუმცა აქვე 252 მუხლის შესაბამისად ადამიანი მხოლოდ იმ შემთხვევაში უნდა დაიბარონ, როდესაც მის მიერ ჩადენილი ქმედების ფაქტია სამართალდამუღების თქმის შედგენილი. ასეთი სახეზი არც ერთის მიმართ არ არის, ვინც იქ დაბარებულია და ჩვენი პარტიის რიგებიდან დაბარებული არის 4 ადამიანი, მათ შორის უპარტიო 2 ადამიანი, მაგრამ მე მინდა განსაკუთრებით თქვენი ყურადღება იმაზე გავამახვილო, რომ დღეს ხდება საშინელება სწორედ ზუგდიდში, აი აქ გამგეობის შენობაში, სადაც განთავსებულია კონტროლის პალატა, სადაც დაიბარეს ეს ადამიანები, ჩვენ დაველოდეთ ჩვეულებრივად მივიდნენ მისცემდნენ ახსნა-განმარტებას, მაგრამ საშინელება ის არის, რომ თითქოს დაგვრჩა იმისი განცდა დღეს ყველას ერთად ხوار დაბრუნდა ეს 37 წელი, იმიტომ რომ ასე აგონიაში გადავარდნილი ხელისუფლება კიდევ უარეს რამეს ხო არ მოიფიქრეს, იმიტომ რომ უნდა ავტეხოთ განგაში და ყველა მოგიწვიეთ, თუმცა აქ არ მობრძანა და არც ერთი სახელმწიფო მედია, როგორც არის მათ შორის პირველი არხის სამწუხაროდ, რასაც ქვია საზოგადოებრივი მედია, არ მოვიდა რუსთავიერი, არ მოვიდა იმედი. მაგრამ თქვენ გეუბნებით ამას და თქვენ ხართ ახლა უფლებამოსილი, რომ გაიტანოთ ეს ინფორმაცია, მივაწოდოთ საზოგადოებას რა ხდება. ანუ ადამიანები, რომლებიც მივიდნენ ეგრეთ წოდებული კონტროლის პალატის ოფისში თუ არ ვიცი ვიღა წარმომადგენელი აქ ბრძანდება თბილისიდან, მიაყენეს პირდაპირ შეურაცხყოფა. ფეხზე გახადეს, ტანზე გახადეს, ჩხეკა ჩაუტარეს, არაფერი არ დაუტოვეს, რა ვიცი, არც ახსნა-განმარტება არ გამოართვეს წერილობითი, არ დაარეგისტრირეს ახსნა-განმარტება, განცხადება, რომელიც იქით შექონდა და პასუხად აი ამ მოწვევის ფუნქციების თუ რაც არის, იქ ჩამოართვეს ახსნა-განმარტება. ახსნა-განმარტების პროცესში უხეშად ირღვეოდა ადამიანის უფლება, იყო დაშინების მომენტები, აბა შენ იცი ახლა სადახარ და წესიერად მოიქეცი, თორე ეგრე არ იქნება, შენ კაფეში ხო არ ხარ, სწორად დაჯექი, ისე დაჯექი, ასე დაჯექი, თორე ახლა შენ მოგაკეთებენ 100 ლარიან ჯარიმას, ამას გიზავთ, იმას გიზავთ, იყო ცალკეული ჩართვები, თავად გეტყვით თუ რა ფორმით და რა შინაარსით მიმდინარეობდა ეს ყველაფერი. როდესაც მოითხოვა მიეცა თავისი ახსნა-განმარტების ასლი, რა თქმა უნდა, ამაზეც უარი უთხრეს და დაახლოებით 3 საათიანი დაკითხვის შემდეგ ძილის გამოატარეს აქეთ. ახლა მიმდინარეობს სხვა ადამიანების დაკითხვა. ეს სხვა არაფერია თუ არა ტერორის, ფსიქოზის დანერგვა მოსახლეობაში, მაგრამ მე მინდა ერთი რამე გითხრათ ყველას, რომ ამას ხელისუფლება ვერ და არ მიაღწევს. მას შემდეგ რაც ბიძინა ივანიშვილი გამოჩნდა პოლიტიკაში და მან გვერდით დაიყენა ის ჯანსაღი პოლიტიკური ძალები, რომელიც არიან დღეს მის გვერდით, გვერდით უკან შეუქცევადი პროცესი მიმდინარეობს. ეს ძალა ამ ქვეყანას და ამ ხალხს, საზოგადოებას, ქართულ ხალხს გაანთავისუფლებს ამ მახინჯი ხელისუფლებისაგან, რომელიც ყოველ დღე, ყოველი თავისი საქმიანობით თავის მახინჯ სახეს აჩვენებს და უსწრლისკენ მიაქანებს ამ ქვეყანას, მაგრამ არ დავამტკიცებთ ამ ქვეყანას უსწრლში გადასაჭეხად მიშა სააკაშვილს და ეს ერთი ფაქტი ადასტურებს იმას და ეს პროცესი გრძელდება თავადაც შეიძლება ნახოთ მე მიგზავნეთ გამგეობის წინ თუ რა პროცესია და რანაირი ადამიანები გამოდიან იქ და რა შვება დღეს ხელისუფლება, ამას ჩვენ არ დავთვალთ, არ ვაპატიებთ, ჩვენ როგორ რას გავაკეთებთ. მოვიწოთ ყველა საერთაშორისო ორგანიზაციას, ამჟამად გვაქვს საშუალება რომ შევიკრიბოთ ამ ორგანიზაციებთან ერთად ოფისში, რომელიც გახსნილია ზუგდიდში და ყველა ამ დეტალებზე რაც დღეს ხდება და იმ კანონთან მიმართებაში, მათ შორის ევროკავშირის ჩართვით, მათ შორის ადამიანის უფლებათა დამცველი სხვა ორგანიზაციები, რომლებიც აკრედიტებული და არიან ზუგდიდში და იმყოფებიან, ჩვენ გავაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს, ამ თემაზე რჩეულობას და არ დაუთმობთ ეს ხელისუფლება წავა ამ ქვეყნიდან, მაგრამ ურჩევნია ეს განცხადება უნდა წავიდეს როგორც წესი და რიგია, როგორც კანონი ითვალისწინებს, ანუ ფორმალურად არჩევნების გზით. არ ვიცი რა უნდა, რას ეძებს, შარს ეძებს ასეთი საქციელით, მაგრამ ჩვენ შარზე არ წამოვეგებით, ჩვენ ვიმოქმედებთ სამართლებრივი გზით აუცილებლად
მოსამართლად და მიიღებს იმას, რასაც ქვია ხელისუფლების გადაცემა არჩევნების გზით და ამით დამთავრდება ეს დარწმუნებული ვარ თამაში, რაც არ უნდა ფსიქოზი, რაც არ უნდა ეს სიგიჟეები ჩაიდინოს ასეთი სახით და ტერორი, ხალხი ამას არ დაემორჩილება ამ ტერორს, ამას ექნება უკუჩვენება ის, რომ უფრო აქტიურად ჩაერთვებიან ეს ადამიანები იმ პროცესში, რასაც ქვია პოლიტიკური საქმიანობა ზოგადად. აქ შეგეკითხებით და თითქმის მოვარდებით. ოღონდ არის მოძრაობთ რა ჩაწერილი. სამართლებრივად თქვენ რა შეფასებას გააკეთებთ, რის საფუძველზე მოქმედებდნენ? ისინი რამდენად კანონიერიათ ეს გამიმარტეთ რა? დიახ, მე თქვენ შემიძლია გადაიღოთ და გაჩვენოთ ეს უწყება, რომელიც ხელმოწერილი კი არის, მაგრამ აბსოლუტურად ამ უწყებას არ აქვს არც თარიღი და არც რეგისტრაციის ნომერი. ანუ იცით რა მინდა გითხრათ? ბეჭედიც არ, ნუ ბეჭედი არ არის, იმიტომ გერბი არის, აქ დაუცილებლად კონვერტზე არ არის ბეჭედი და კონვერტზე მაინც უნდა იყოს ბეჭედი, ვინც დაარეკა, იქაც არ იყო ბეჭედი. ანუ ერთ რამეს მინდა მართლა ხაზი გავუწოდო, რაღაც ის წერა მაინც იცოდა, ისიც კი ეს დოკუმენტი არ არის. ეგ არის საშინელება სამართლებრივად რასაც ქვია. შედგენილი თვითონ. არა, ძალიან ესე იგი ისეთი ადამიანის მიერ უნდა ანაჩქარებად შედგენილია, რომ ამას დოკუმენტს ვერ დავიმტო. ყველა დოკუმენტი, რომელიც სახელმწიფო უწყობიდან მოდის, აუცილებლად უნდა კონდეს რეგისტრაცია და ნომერი და თარიღი, არა? ამაში დამეთანხმებით. აქვს ყველა ასეთი არც ერთს არ აქვს ასეთი რამ. გარდა ამისა, შინაარსობრივად არის აბსოლუტურად გაუმართავი, იმიტომ რომ მათი მიზანია მხოლოდ ფსიქოზი და დაშინება ადამიანების ეს აქედან ჩანს, იმიტომ რომ თუ სამართალდარღვევის აქტზეა ლაპარაკი და ფაქტზეა ლაპარაკი და 252 მუხზე, მაშინ უნდა არსებობდეს ელემენტარულად სამართალდარღვევის ოქმი, რომელმა სამართალდამღვრომ ადამიანმა ჩაიდინა და რა ჩაიდინა. ეს ოქმში უნდა იყოს დაფიქსირებული, უნდა იცნობდე ამ სამართალდარღვევის ოქმს. ჩვეულებრივი ამბავი, როდესაც გაჩერებს დაუშვათ საპატრულო პოლიცია წერს თუ არა ოქმს, ეგ არის სამართალდარღვევის ოქმი და ამის შემდეგ ხარ შენ ვალდებული მისცე მას განმარტება. იყენებენ მუხს, რომელიც არ არის აქ გამოსაყენებელი, ანუ ის მუხლია ჩადებული ადმინისტრაციულ სამართალდარღვევის კოდექსიდან, რომელიც არასწორად არის მითითებული. იმიტომ რომ მე კიდევ ერთხელ გიმეორებ, ყველა ამ ადამიანმა, ვინც იქ შევა დღეს და შევიდა, მოითხოვა ადმინისტრაციულ სამართალდარღვევის ოქმი. მათ ეს ოქმი არ წარმოუდგენია, თუმცა საგანმარტებები მაინც ჩამოართვეს. და სულ სხვა თემებზე, აი ესეთი ფორმით დაშინებით და მუქარის ფორმით ჩამოართვეს ახლა განმარტებები. რამდენი ადამიანია დააბარებული? ჩემგან არის, ანუ საქართველოს რესპუბლიკური პარტიის რიგებიდან 4 წევრი, აქტიური წევრი პარტიის, 2 ადამიანი დააბარებულია ისეთი, რომელიც ერთი ფაქტურად არაფერში არ მონაწილეობდა, თუმცა გამოთქვა რაღაც დონეზე სურვილი რომ მიიღო მონაწილეობა ხელმოწერებში, მაგრამ ვერ მიიღო მონაწილეობა თავის პირადი მოტივით, ოჯახში რაღაც პრობლემები შეექმნა და ეს ყოველთვის ეს ადამიანის დააბარებულია. ის არ არის არც პარტიის წევრი და არც აქტიური რამე საპოლიტიკურ საქმიანობაში. და ერთი ადამიანი კიდევ ნინო კალანდია, რომელიც ასევე მონაწილეობდა ხელმოწერებში ივანიშვილის მოქალაქეობის საკითხთან დაკავშირებით. მათ აინტერესებდათ, მაინტერესებთ, ანუ რამე ფინანსური ანაზღაურება ჰქონდათ? რა თქმა უნდა, ეს დასამალი არ არის და არასდროს დასამალი არ ქონია რესპუბლიკურ პარტიას და მით უმეტეს ეხლა ამ კოალიციას არც იქნება მომავალში დასამალი. თუ რამე ფინანსურ ანაზღაურებაზეა და ლაპარაკი და რამე თანხებთან დაკავშირებული, თქვენ იცით რომ პოლიტიკური პარტიები ისედაც სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდებიან და ეგ ფინანსები პოლიტიკურ საქმიანობაში უნდა დაიხარჯოს. გაცემული არის ხო თანხები, აღნოსხულია თითო-თითოდ ეს ყველაფერი და ეს მასალები, რომელიც გაიცა აქტივისტებზე თუ იმ მონაწილე პირებზე რამე პოლიტიკურ საქმიანობაში ჩაერთვნენ და კანდაგარის პროგრამები განახორციელეს, ის წილი რაც ეკუთვნის ხელისუფლებას გადახდილია, რა თქმა უნდა, საგადასახადო და ყველაფერი ეს დოკუმენტაცია დევს ცენტრალურ ოფისში, მე არა ვარ უფლებამოსილი ამაზე ხელი მოვაწერო, ამაზე დათო უსუფაშვილი აწერს ხელს და აბარებს ანგარიშებს საგადასახადო სტრუქტურას, ჩაბარებულია და უფრო მეტიც ჩაბარებულია არა მარტო საგადასახადო სისტემებში და სტრუქტურებში, არამედ ჩაბარებულია კონტროლის პალატაშიც კი. ეს მასალები რამდენი გადაირიცხა ამ საქმიანობისათვის და აქედან რამდენი ჩაირიცხა ბიუჯეტს და ასე შემდეგ. ეს შეუძლია თავისუფლად ნახონ იქ. სულ რამდენი ადამიანი არ გაგვინაწილებს? თქვენგან 4 და პლუს ის 2 ადამიანი, 6 ადამიანი, ასევე თავისუფალი დემოკრატებიდან, ასევე არის 10 თუ 11 ადამიანი ასეთი მოსაწვევის დღეს. თავად ვინც იყო? მაია. ბატონო მაია.
და მირიცხავს თუ არა მე რომელიმე პარტიის სასარგებლოდან გამიკეთებია თუ არა შემოწირულობა ან პირიქით აგერ თუ რომელიმე პარტიულ სუბიექტს გაუკეთებია შემოწირულობა ესეთი ნამდვილად არ არსებობს არ ყოფილა არ მომხდარა და ასევე აინტერესებდათ ხელმოწერების პერიოდში ვაკეთებდი თუ არა აგიტაციებს არ იყო ეს აგიტაციები არ გვევალებოდა არც აგიტაციები არც დრო იყო იმ აგიტაციების და აინტერესებდათ კონკრეტულად ჩვენი თანხები რაც ჩვენ მივიღებთ იყო თუ არა დაბეგვილი და ანუ დაიყო თუ არა დაკავებული საშემოსავლო ნაწილი ნამდვილად ეს ასე იყო ანუ ჩემი აზრით ნამდვილად ადგილი ქონდა მორალურ ტერორს იქ პარალელურად დაკითხვას და როცა წარმოებდა ადგილობრივი კონტროლის პალატის წარმომადგენელი პერიოდულად შემოდიოდა თბილისელი რომელიც კონკრეტულად სპეციალურად იყო მოვლენილი სამწუხაროდ გვარი არ მახსოვს სახელი ქვია ბადრი რომელიც ნებისმიერ აი საქმეს ემაძლებდა შენიშვნას არ უნდა გამეცინა არ უნდა დაიყავი წესიერად ანუ ქონდა კოლექტივები ჩემს ექსებებთან და ეტიკეტთან დაკავშირებით და ბოლოს მითხარ ეხა უნდა წავიდე და უნდა გავაკეთო კომენტარები რომ ივანიშვილმა რამდენი ეკლესია ააშენა ვინ რამდენად დააფინანსა და ვის რამდენი ადაურიცხა ჩხრეკის ფაქტი იყო აბსოლუტურად მეგონა რომ ტერორისტი ვიყავი და სადღაც შევდით ჩხრეკის ფაქტი იყო აბსოლუტურად ამაზრზენი არსად მსგავსი რამე არ ვინახავს და აი ჩემთან ერთად ადვოკატის რო იყო იმანაც აღნიშნა რომ არც ერთ ციხეში მსგავსი რამე არ ხდება ვინც როცა შედის ადვოკატი აბსოლუტურად თავიდან ფეხებამდე შეგვამოწმეს არც საწერკალა მიერ შეგვატანინეს და ვიყავი თავიდან ბოლომდე გაშიფლებულები და ესე ვიდექით რისი თქმაც შეიძლება შეგიძლიათ ნუ რისი თქმაც შემიძლია ეგ არის რომ ფერსაცმელიც გამხადეს ზედატანის ეს ქურთუკი თვითონ დაიტოვეს არც პასტა არ შეგვიტანია არც მით უმეტეს ტელეფონი უარი გითხრა ჩვენი ახსნა განმარტების ასლი თან წამოგვეღო მე გავაფრთხილე რომ ჩემთან მიმართებაში ხოდა შემთხვევა სხვა დროს რომ ჩემს ჩვენებით ჩემს მიცემუჩვენებაში რაღაცა იქნა ჩანიშნული და ამიტომ მინდოდა თავის დასხვა მაგრამ ამიხსნეს რომ მსგავსი რამე არ მოხდებოდა თუმცა ის თბილისელი ბადრი პერიოდულად მახსენებდა რომ აი ჩემს აქციელზე მე რო არ მახსოვს კიდე ვინ ატარებდა ხელმოწერებს მე რო არ ვამბობდი რომ კიდე თან აგიტაცია იყო ხელმოწერებთან ერთად და ამიტომ მე და ჩემს პარტიას მომაკერებდნენ 10000 ლარიან ჯარიმას ანუ ის არ გავაპროტესტეთ ჩხრეკის ფაქტი გავაპროტესტეთ მაგრამ ამას აზრი არ ქონდა ამის გაპროტესტებას და ანუ გავაპროტესტებ თუ რას ვიზამთ ანუ მოვიფიქრებ ჩვენ და ჩვენი ადვოკატი ანუ ამ ფაქტს კიდევ რა შეფასებას მიცემთ ჯარით უნდა გადაიხადოთ რაზე დაგვაჯარიმებენ არ ვიცი აი ცოტა ჩემთვის რა იყო იცი მთელი 2 დღე იყო რაღაცა არასასიამოვნო შეგრძნება კვირა დღეს დილის 11 საათზე მომიტანეს ეგ უწყება წარმომიდგინეს რომ იყვნენ საქართველოს პოსტის წარმომადგენლები და თან გამამტყილეს თუ არ მივიდოდი დანიშნულ დროს დანიშნულ ადგილას მაშინ ჩემს მიმართ გატარდებოდა სანქციები მე რომ გავხსენი აღმოჩნდა კონტროლის პალატა მაგრამ იმდენად ესეთი რაღაცა უაზროდ შედგენილი რომ ფინანსურ მაქინაციებში თითქოს დავიყავი მონაწილე და რაღაცა ეგ არ არსებობს არც ერთი სავარგო ანგარიში არა მაქვს თან ჩარიცხული რომელიმე პარტიისგან რამე ერთი თეთრი არც იქით პირიქით მაგრამ არაფერს არ გამოვრიცხა ამ ხელისუფლების ხელში რა შეიძლება გააკეთონ და რა შეიძლება მოგვაკეთონ რა საქმე